სუვერენიტეტის დაცვის საფარქვეშ ივანიშვილი იმდენად ღრმად შევიდა ცივილიზებულ სამყაროსთან დაპირისპირების სპირალში, რომ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანიც კი კობახიძეს მატყუარად გამოცხადებინა. ვაშინგტონის მწვავე კრიტიკას პეკინთან და თეირანთან კავშირების გამო ხელისუფლებამ იმით უპასუხა, რომ ჩინეთთან სტრატეგიული შემდეგ უკვე ყოვლის მომცველი სტრატეგიული პარტნიორობა გააფორმა. ყოველ შემთხვევაში ასე წარმოადგინა. სუვერენიტეტის დაცვა ოცნების ენაზე დღეს ერთს ნიშნავს აღიარეთ ივანიშვილის სუვერენობა, მისი დიქტატურასთან მიახლოებული მმართველობა და ნუ ჩაერევით იმაში, როგორ შლის ის ქვეყნის დასავლურ მომავალს. მოვლენების გამიმთარება ზედმეტი კონსპირაციის გარეშე აჩვენებს, ვაშინგტონთან ვაჭრობა არ შედგა. გადატვირთვა, რომელიც 25 წლის 20 იანვრის შემდეგ უნდა დაწყებულიყო, არა თუ არ დაიწყო, არც დაიწყება, თუ ივანიშვილი ტრაექტორიას არ შეცვლის. როგორ ხედავენ ამ ტრაექტორიას ამერიკის ანალიტიკურ წრეებში? ვაშინგტონიდან გვერდდება Independence Avenue Media's აღმასრულებელი რედაქტორი ქართლოს შარა შეინძე, მე მას მივესალმები და უსმენ. გიორგი, გამარჯობა, მივესალმები თქვენს მაყურებელს და რა შეიძლება იყოს ამერიკასთან ქართული ოცნებისთვის სასურველი ურთიერთობის ფორმა. ეს არის თემა, რაზეც ვაშინგტონის ანალიტიკური წრეების წარმომადგენლები საუბრობენ. მას შემდეგ, რაც ირაკლი კობახიძემ უარყო სახელმწიფო მდივან მარკო რუბიოს მიერ კონგრესში გაკეთებული განცხადება იმის შესახებ, რომ ქართული ოცნება დაუკავშირდა ვაშინგტონს და კითხა რა ნაბიჯების გადადგმა იქნებოდა საჭირო იმისთვის, რომ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები გაუმჯობესდეს. ორი ამერიკელი ყოფილი დიპლომატი გვეუბნება, რომ ქართული ოცნება ცდებოდა, როცა ფიქრობდა, რომ ტრამპის ადმინისტრაცია უგულებელყოფდა ქართული ოცნების მიერ ბოლო წლებში გადადგმულ ნაბიჯებს და საქართველოში მიმდინარე მოვლენებს. ჩვენ ვიცით, რომ პრეზიდენტ ტრამპის ხელახლა არჩევის შემდეგ ივანიშვილი და მისი ხელქვეითები ეძებდნენ გზებს, როგორ დაემყარებინათ ახალი ურთიერთობა ვაშინგტონთან. ისინი იმედოვნებდნენ, რომ ამას შეძლებდნენ. მათ ჰქონდათ მოლოდინი, რომ ამერიკა უგულებელყოფდა საქართველოში მიმდინარე პროცესებს და ფაქტს, რომ ქვეყანა გარკვეულწილად მოსკოვს, ირანს და ჩინეთს უახლოვდება. რა თქმა უნდა, ისინი შეცდნენ, ავტორიტარულ გზაზე შემდგარი ქართული ოცნება მაინც და მაინც სახარბიელო მდგომარეობაში არ აღმოჩნდა. დარწმუნებული ვარ, საქართველოს ხელისუფლებამ მზად იქნებოდა ტრამპის ადმინისტრაციასთან ეთანამშრომლა ერთგვარი გარიგების საფუძველზე. ჩვენს ქვეყანაში იმას გავაკეთებთ, რაც გვინდა, თქვენ კი ბიზნეს შესაძლებლობები გექნებათ. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ჩვენ შეგვეძლება საქართველოში ოპოზიციას, დემოკრატიულ სამოქალაქო საზოგადოებას გადაუვაროთ. თქვენ კი თუ ბიზნეს შესაძლებლობებს მოგცემთ, ამაზე თვალს დახუჭავთ. არ ვფიქრობ, რომ ეს ტრამპის ადმინისტრაციის მიდგომაა. მესმის, რატომ შეიძლება შეშობდეს საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების ბევრი წარმომადგენელი, რომ სწორედ ასეთი მიდგომა იქნება და მათ კომერციული გარიგებების სანაცვლოდ მიატოვებენ. მაგრამ ტრამპის ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან ჩემი საუბრებიდან ასეთი შთაბეჭდილება არ მრჩება. გრძნობ, რომ მათ ესმით, ნებისმიერი ამერიკული ადმინისტრაციისთვის, მათ შორის ტრამპის ადმინისტრაციისთვისაც, რთული იქნება საქართველოს ხელისუფლებასთან ურთიერთობების აღდგენა, თუ საქართველოს ხელისუფლება აღმაშფოთებლად დიქტატორულად იქცევა. ბაიდენის ხალხი ცდილობდა საქართველოს ზეწოლის მოხდენას. ეს არ გამოვიდა. საქართველოს ხელისუფლება შეიძლება გონია, რომ ტრამპის ხალხი საერთოდ არ მოახდენს მათზე ზეწოლას, დემოკრატიასა და რეპრესიების საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ დარწმუნებული არ ვარ, რომ ეს მართლაც ასია. შეერთებული შტატების სტრატეგიულ მეტოქესთან ჩინეთთან საქართველოს ახლა უკვე ყოვლის მომცველი სტრატეგიული პარტნიორობა არის კიდევ ერთი საკითხი, რაც ანალიტიკოსების მოსაზრებით შესაძლოა კიდევ ერთ დიდ დაბრკოლებად იქცეს ქართული ოცნების ძალისხმევისთვის. რაიმე სახით ურთიერთობა დაამყაროს ტრამპის ადმინისტრაციასთან. დემფრიდი ასევე გამოეხმაურა ირაკლი კობახიძის განცხადებას იმის შესახებ, რომ ჩინეთი მსოფლიოში ერთადერთი მშვიდობიანი სუპერძალაა. ქართველებმა კარგად უნდა გადახედონ იმ გამოცდილებას, თუ როგორ მოქმედებს ჩინეთი მსოფლიოს სხვა რეგიონებში. მისი ხელწერა ხშირად კრიტიკულად მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის შესყიდვა და მათზე სრული კონტროლის დამყარებაა. ჩინეთი იქცევა როგორც დიდი იმპერია ქვეყნის ფორმალური კოლონიზაციის გარეშე. საქართველოსთვის ახლა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ არ გააუცხოოს ევროპა და შეერთებული შტატები. თუ ქართული ოცნება საქართველოს სუვერენიტეტზე საუბრობს, ეს სუვერენიტეტი უფრო მეც უნდა ნიშნავდეს, ვიდრე სუვერენიტეტის დემონსტრირებას დასავლეთთან და ნულოვან სუვერენიტეტს ჩინეთთან მიმართებით. რაც შეეხება ჩინეთის მშვიდობიანობას, ჰკითხეთ ფილიპინელებს. ეს იმას გავს სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის რომელიმე ქვეყანამ თქვას, რომ რუსეთი მშვიდობიანი სახელმწიფოა. დიახ, მათთვის რუსეთი მშვიდობიანია, იმიტომ რომ მათ რეგიონში ჯერ არ შეჭრილა. გამოფხიზლდით.
I don't think that Mr. Ivanishvili is a stupid man. არ ვფიქრობ, რომ ბატონი ივანიშვილი სულელია, მიმაჩნია, რომ ის ძალიან ჭკვიანია. და თუ კი ამაში მართალი ვარ, მას კარგად ესმის, რომ ჩინეთი ამერიკის შეერთებულ შტატებს თავის მთავარ მოწინააღმდეგედ მიიჩნევს. ჩინეთი ამერიკული ინტერესების საზიანოდ მოქმედებს. ტრამპს აქვს გარკვეული საკითხები, რომლებიც ჩინეთთან კავშირსა და თანამშრომლობაში უნდა გადაიჭრას. იმ ფონზეც კი, როდესაც უპირისპირდებით ჩინეთის ძალისხმევას, ძირი გამოუთხაროს ამერიკის ინტერესებს მთელს მსოფლიოში. ასე რომ დიახ, ტრამპი ეწვია ჩინეთს. იქ გარკვეული პოზიტიური ნაბიჯები გადაიდგა იმ სფეროებში, სადაც შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს თანამშრომლობა შეუძლიათ. თუმცა ამ შემთხვევაშიც კი ტრამპს კარგად ესმოდა, რომ ჩინეთი შეერთებული შტატების კონკურენტი და მოწინააღმდეგეა. An adversary of the United States. მაყურებელ შევახსენებ, რომ შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ სულ ახლახან წინააღმდეგობის გარეშე მიიღო აქტი საქართველოს შესახებ, რომელიც კანონად ქცევის შემთხვევაში ადმინისტრაციას დაავალდებულებს წარმოადგინოს ანგარიში საქართველოში რუსული და ჩინური გავლენების, ასევე სადაზვერვო საქმიანობის შესახებ და ამასთან სახელმწიფო დეპარტამენტს დაავალდებულებს წარმოადგინოს საქართველოსთან ურთიერთობის 5 წლიანი სტრატეგია. სწორედ ამის შემდეგ ირაკლი კობახიძემ გამოაცხადა, რომ ჩინეთთან საქართველოს ორმხრივი ურთიერთობა ყოვლისმომცველი სტრატეგიული პარტნიორობის დონეზე ავიდა. ეს მაშინ, როდესაც ვაშინგტონს საქართველოსთან სტრატეგიული პარტნიორობა შეჩერებული აქვს.